Eterșia Curieri, Samsadze, Ahalambe, Stambarul Rușadze, Gabacept. Didi Pulisa, Samarklos, discreditații sunt stelubi, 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 sunt იძებნება სამართალი ამ შინაარსის საღებავით გაკეთებული წარწერები დედაქალაქის ცენტრალურ უბნებში გუშინ გამოჩნდა. შოთა პალავანდიშვილი უერთდება კურიერს, შოთა ეთერში ხარ. Ეგრეთ წოდებული სტენსილების კამპანიას მართველი გუნდი უკავშირებს ნაციონალურ მოძრაობას და მათ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ლობისტებს. Მიზანი კი მართველი გუნდის აზრით არის სასამართლო ხელისუფლების მაქსიმალურად დისკრედიტირება, რათა ნაციონალური მოძრაობისა და მათი პოლიტიკური მოკავშირეების მხრიდან სურვილის შესრულება მოხერხდეს. Ანუ მათი სურვილი, როგორც ქართულოს თემაში ამბობენ, არის სასამართლო ხელისუფლების კვლავ ხელში ჩაგდება. Დღეს დედაქალაქის მერმა და ქართული ოსნების ერთ-ერთმა ლიდერმა ნაციონალურ მოძრაობას წარსულში სასამართლო სისტემაში არსებული ვითარებაც შეახსენა და კიდევ ერთხელ განმარტა, რომ მიუხედავად მსგავსი კამპანიისა, მათი ოპონენტები ვეღარასდროს შეძლებენ ხელისუფლებაში დაბრუნებას და მით უმეტეს სასამართლო სისტემაში იმ ვითარების აღდგენას, რომელიც 2012 წლამდე არსებობდა. Რა თქმა უნდა, ეს არის რადიკალების მხრიდან განხორციელებული აქტი და ეს არ არის პირველი შემთხვევა. Ჩვენ გვახსოვს წლების განმავლობაში ასეთი ბინძური კამპანიები, რომელიც ხორციელდებოდა. Ვიცით, ყველაფერი საიდან ფინანსდება, ვისგან ფინანსდება, ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა გასაჯაროვდეს, ვინ იყო შემსრულებელი, ვისი დაკვეთით კეთდებოდა. Არსებობს ძალები, ვისაც აქვს იმის სურვილი, რომ დაიქვემდებაროს სასამართლო, დაიქვემდებაროს მოსამართლეები და ისინი მართავდნენ ამ ყველაფერს. Არა კონსტიტუცია და ქართველი ხალხი, არამედ კონკრეტულად ის პიროვნებები და ადამიანები თუ ორგანიზაციები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ყველაფერი ცხადია, ყველაფერი ნათელია, ყველაფერი ვიცით, როგორ მოქმედებს ზოგადად ქვეყნებში. Იგივე კამპანიების დაფინანსება, რა უდევს ამას საფუძვლად, რატო კეთდება ეს ყველაფერი. Მე მგონი ქართველმა ხალხმაც უკვე ყველაფერი ძალიან კარგად გაანალიზა, ყველაფერს ძალიან კარგად ხვდება და ყველაფერს არქმევს თავის სახელს. Ბრალდებას უარყოფენ ნაციონალურ მოძრაობასა და მის პოლიტიკურ პარტნიორებში, თუმცა ფაქტობრივად იმეორებენ იმ გზავნილებს, რაც ქუჩებში გამოჩნდა ეგრეთ წოდებული სტენსილების სახით. Რაც შეეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს, აქ არაერთგვაროვანია დამოკიდებულებები. Ნაწილი ფიქრობს, რომ სასამართლო სისტემის გაუმჯობესებისთვის მსგავსი სახის ბრძოლა გამართლებულია. Მეორე ნაწილის აზრით, არც მართველ გუნდს და არც ნაციონალურ მოძრაობას სასამართლო სისტემის რეფორმირებასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, არ აქვთ უფლება, რომ ამ ტონალობაში ისაუბრონ. Ხალხს აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი. Მე კი არა, საზოგადოებაში კონსენსუსია ამ შინაარსთან დაკავშირებით, რაც არის აქ გამოხატული და ამას უნდა პასუხი იმ ცვლილებებით, რომელსაც ჩვენგან ევროკავშირი ითხოვს იმისთვის, რომ დაჩქარებული წესით გავწევრიანდეთ ევროკავშირში. Ჩვენი სამართლებრივი სისტემა და მათ შორის მართსაჯულების სისტემა სერიოზულად დამახინჯდა. Ამაში დიდი წვლილი შეიტანა ოცნებამაც. ეს არის გასასწორებელი. Ამ გასწორების საქმეში ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა ის რესურსი, რაც გაგვაჩნია. Stensilebis tavistavad autorulema aris, avit vigatsa ragas dakhatos, maram rogoris politikuri setsolis tu brzolis instrument megoni ar gamodgeba, imtoro arafshoshe aris, sabolojanshi albat uketesi ikneba, rom opozitsiashi kondes gasagebi gzaneli rasurshebi sasamartlos. Stensilebis ramdenis unda datserobuls tsudia, tsudia, imisats jera ro tsudia, mais igive azze ikneba, imtoro zarjere ar daijerebs da აი ის რომ მაგალითად ჩემი კოლეგები მას ვიტინგს აწვევდნენ მისასწორად რომ მართალი ფორმაზე იფიქრონ, ეს მეგონი უფრო დამაზიანებელია და ეს უფრო დიდი პრობლემაა ვიდრე ის რას დახატავენ კედლებს. სასამართლოს წინააღმდეგ მიმართული კამპანიის უკან ნაციონალურ მოძრაობას და მათ ლობისტებს ხედავენ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები, სადაც ამბობენ, რომ 2012 წლიდან დღემდე ქართულმა სასამართლომ საგრძნობი პროგრესი განიცადა და ის დღეს მუშაობს როგორც ევროპული გამართული, ასე ვთქვათ, სისტემა. Რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობისა და ოპოზიციის სურვილებს, როგორც ქართულოს ნებაში ამბობენ, ხელში ჩაიგნო სასამართლო ხელისუფლება, ამას მართველი გუნდის აზრით არ უწერია აღსრულება, რადგან საზოგადოებას, როგორც ისინი ამბობენ, კარგად ახსოვს, თუ რა ვითარებაში უწევდა სასამართლო ხელისუფლებას მუშაობა 2003-დან 2012 წლამდე.
ეს არის ჩვეულებრივი კამპანია, რომელიც არის დაფინანსებული უცხოეთიდან და აქედან გამომდინარეობს ზუსტად მოლოტოვის კოქტეილის ყიდვაც, რომ ცოცხლად დაწვან პოლიციელები და იმ საღებავების ყიდვაც და იმ ახალგაზრდების დაქირავებას თუ ძველგაზრდების, ვინც აი ამ კედლებზე მოსამართლეების საწინააღმდეგო წარწერებს აკეთებენ. ეს არის ჩვეულებრივი კამპანია, ანტიკამპანია ქართული მართლმსაჯულების წინააღმდეგ. ვერ დაიმორჩილეს ქართული სასამართლო, ვერ დააზიანეს ქართული სასამართლო, ვერ მიიტაცეს ქართული სასამართლო და ეხლა უკვე კონკრეტული მოსამართლეებისთვის, როგორც ერთი წლის წინ დასანქცირება მოიგონეს, მერე მოიგონეს, რომ ეხლა ვეტინგი უნდა ჩაატარონ, კეთილსინდისიერება უნდა შეუმოწმონ და ასე შემდგომ. ეხლა ეს კედლებზე რაღაცა წარწერები და ნებისმიერი ფორმა საზოგადოებამ რომ იცოდეს, არის მიმართული სამწუხაროდ აი მართლმსაჯულების წინააღმდეგ ამ შემთხვევაში და ანტიკამპანიაა დაწყებული. თუმცა შედეგს ვერ მიაღწევენ. რატო? იმიტომ რომ საქართველო და ქართული საზოგადოება ყოველთვის დაიცავს თავის სუვერენიტეტს და მათ შორის, რა თქმა უნდა, ქართულ მართლმსაჯულებას. იძებნება სასამართლო. ამშინა არსის სტენსილები დედაქალაქის ქუჩებში ჯერ კიდევ გუშინ გამოჩნდა. მართველი გუნდი აღნიშნულ კამპანიას, ნაციონალურ მოძრაობას და მათთან აფილირებულ, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ლობისტებს უკავშირებს. მადლობა, შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ მართველი გუნდი ამერიკის ალჩოს და ელჩს მოუწოდებს ქართულ მოსამართლეებს სანქციები მოეხსნათ. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ნიკა გვარამიას საქმეზე მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძის გადაწყვეტილების სისწორე ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლომ დაადასტურა. მოსამართლეებისთვის სავიზო შეზღუდვის დაწესება კი დაუსაბუთებლად მოხდა. კურიერი ცოტა ხნის წინ ლაშა ჩხიკვაძესაც ესაუბრა, რას აცხადებს მოსამართლე და როგორია მხარების პოზიციები. ამას მირიან გორგოძე გვატყვის. მირიან, გისმენთ. Так что конда შესაძლებლობა რომ გავსაუბრებოდით მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძეს. მოსამართლემ გამოიტანა ნიკა გვარამიას გამამტყუნებელი განაჩენი და ამ გადაწყვეტილების შემდეგ მას აღარ მიესა შესაძლებლობა რომ კონკრეტული პროგრამით ამერიკის შეერთებულ შტატებში შესულიყო. როგორც მოსამართლემ ჩვენთან განაცხადა, ნებისმიერი მსგავსი გადაწყვეტილება თუ კი ვინმე ასე ვთქვათ განიხილავს კონკრეტული მოსამართლების დასანქცირებას, მაშინ მსგავსი გადაწყვეტილებები ლაშა ჩხიკვაძის განმარტებით უნდა იყოს დამატებით დასა ბუთებული და არგუმენტირებული, რომ მსგავსი მნიშვნელოვანი თემები და საკითხები არ დარჩეს განმარტებების გარეშე. ეს უარგუმენტოდ და უსაფუძვლოდ ყოველგვარი არგუმენტების გარეშე, რომ აი ჩვენ გითხარით და მოდი თქვენ გამოიძიეთ დანარჩენი, ესე ნამდვილად წესით არ უნდა ხდებოდეს. ამას უნდა ახლდეს ისეთი დასაბუთების სტანდარტი, რომ მინიმუმ შესაძლებლობას იძლეოდეს შევაფარო მართლა რასთან რეალურად საქმე, თუ ეს ვიღაცისა ესეთი ახირება. ამიტომ ამაზე თამაზობთ, ეს ვერაფერს ვერ დავაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ ვთვლი, რომ როდესაც პირობითაც ვიღაცას მიაჩნია, რომ მოსამართლე სანქციის ქვეშ უნდა იყოს, ამას გაცილებით მეტი მტკიცების სტანდარტი ჭირდება, ვიდრე მხოლოდ უბრალოდ გაცხადება. საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ სასამართლო სისტემაში არსებობს პრობლემები და ამ გამოწვევების გამო ოპოზიციის დეპუტატების შეფასებით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო ის გადაწყვეტილება და კონკრეტული მოსამართლეები დაასანქცირა. როგორც ოპოზიციაში განმარტავენ, ისინი არიან დარწმუნებულები, რომ არსებობს სასამართლო სისტემაში გავლენიანი ჯგუფი, რომლებიც ასევე ოპოზიციონერი დეპუტატების განცხადებით სახელისუფლებო გუნდთან შეთანხმებით აკონტროლებენ მართლმსაჯულების სისტემას. მე რაც წამიკითხავს, რაც მინახავს, არანაირი კავშირი გვარამიას საქმეს და ოთხი მოსამართლის სანქცირებას შორის შეერთებული შტატების მხრიდან არანაირი კავშირი ამ ორ საკითხს შორის უბრალოდ არ არსებობს. მე ვისურვებდი, რომ ამ ხალხმა ეს გაასაჩივროს, უფრო მეტი ინფორმაცია მიაწოდონ საზოგადოებასაც და უფრო მეტიც, ანუ ვნახოთ ერთი მათი სიმართლე და მათი სიმყარე სად არის ამ ყველაფერში. ამერიკის მიმართ და ქართველი ხალხის მიმართ ქოცების ეს მოთხოვნა მურუსიძეს მოუხსენით სანქციები არის ცინიკური. იმიტომ რომ რაც არ უნდა სანქციები მოუხსნას ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მურუსიძეს, მე მგონი ქართველ ხალხს ძალიან კარგად ესმის სინამდვილეში ვინ არის ეს ხალხი, მიუხედავად იმისა, რომ ქოცები დღეს ზედ გადაეფარნენ. აქედან გამომდინარე, მე ქართულ ოცნებას ურჩევდი, რომ ან საკუთარი ხაზი შეცვალონ რაც მოძრაობის მამრებლობის შესახებ, ან ზოგადად ამ მოსამართლების დაცვას თავი დაანებონ. ეს იქნებოდა ლოგიკური ქართველი ხალხის წინაშე.
America și Europa au stat abis gândit cu atât, băconcretul este măcar la care abis da sancțiile, abis mi martule bine. Aris arăsă martlianii, martuali gundiți arumătgenle bine, strâmbul abis ați cădat bine. Rom, eș concretul este gândit cu atât, băromă își aris. Mati, ce pasă bine, are argumentele bune. Auzi la blatunda gândi că dos, rătăcu li partneri sprijinând, ce să bămișat concretul măsă martleps sancțiile bine, unda moixnes. Strasburg și să martlom. Guaram este unde a capșit rebit. Săc mesajul de armă băși armii ro. Es nicișnăpse răstrăm. Cartul îmi arată juleba. Mocmen de bătăc anunțe vla bici să bămișat. Ac coelaze sauri ikne boda. Rom amosam arsam îmi arată băși gadai credos. Es mitgoma da. Pirikit, câte testare bai mazurăm, Constituția este canon și așa am să măcunde băs alternativă arabs. Își cu testare de erterti să magali to musamatle romelmat raime pact orizgamu care mi-e rogată scotile bă. An raime garemoe băs care dai morcila. Aramed rogort să mas canon de blubai toli snaps. Iho medegi ar dai morcila dar dai cu unde bă arabitar pact orips dai morcila am xodam xod canons Constituția asta rogort Strasburg să musamatle da adgina își cu Convenția asta este să amis. Amitom, es midgoma, rat dres, amosamartan merte bașarseops, auzileblat sa cirobs ca dahedus. Sancțiile B, otrimosamartan smimot, absolut rot miurebeli, într-o tweeton mi-a ambobdnen, rom, itsebule bebe arcondat, es tweet mașinul aris, uheși careva, da mu uchide beli profesori, intecida, marsa giulebași, da mitu pro, rodesat, sul amdenimet ristin, sarciul sa samahomi, ugadat scotileba, da ir, da ir, ahiara, rom, certe bulistate, bisez, gadat scotileba, cartfeli, mosamartlebis, da sancțiile bastan, da ca și rebit. Iho, ședstoma, da arastori nabici. Eha, ce în velodebit? Ceani, strategiul partenerului zgan, șemhodri nabici zgadat gmaz, șertem în mașinate, ma, unda gadahedos, ai im gadat scotile vas, omeniți mi-i voi țin. Ucă ertiți eligavi, da, mașem de creați sam Mohamed Musa Martles, da, ert copil Musa Martles, Americis Hridan Daut este sancție, Musa Martles, da, Mati Ujahis Cevreps, Americis Hertebuli, state bis teritoria ze, ca de sa adgila, vlad, savizo, șezgudovia, ctea ce se vole. Adloba este o Miriam Gorgoce. Organizația Democratism Raul Peroneba Musa Martleta Devnis Indexi Gamo Aquagla Robalit Sa Samartlo Sistemi Dan Musa Martleta Arak Etul Sindisieri Gadzeve Basikulovs. Indexi Sakartolom Soplioși Ormudzame Eksu Adgoze Europi Sau Kate Solcioluși Mentexmete Pozicia Sikaovs Kaukasia Sada Ščau Izgus Pirecii Liderovs Da Post Sapciota Sipceși Estonetis Shemdeg Meuri Adgozea. Sakartolo Ustrebs Didi Șudeulis Eksu Eurokavșuris Hutmet Da NATO Sreut Otsahantripos. Eurokavșuris Kandidat Kvela Kveganas. Am Indexi Oreta Sormetzel საქართველოს რეიტინგში 100-მე ადგილზე იყო ქვეყანას სარეიტინგო პოზიცია 11 წელში 62 ადგილით აქვს გაუმჯობესებული. Justiția sumagle săptășii uzenăsii să samartos mosamartle obis candidatele tân gasa ubreba mîndinareos. Săptăș tare mău cu musmines lianac ajașus robelit să calacu să samartos samu calacu să cumete colegii zoria. Gasa ubrebis roskit xobi zilitele de misacmen obas motivația este gamutzile obas xeboda. Dresc dage miliac ide ori candidatis. Alexandre Obaidis da Ekaterine Kulvulashvilis musmena. Justiția sumagle săptăș uzenăsii să samartos mosamartle obis candidatele șeșarcevat concursi 24 ianuarie gamutzada. Săptăș 17 კანდიდატიდან 3 უნდა აირჩიოს, შემდეგ კი პროცესი საკანონმდებლო ორგანოში გაგრძელდება. Სამართლიანი სასამართლოს უფლება ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მეექვსე მუხლით არის მოწესრიგებული, ეს არ არის აბსოლუტური უფლება და შესაძლოა ეს უფლება შეზღუდვას დაექვემდებაროს. ყველა პირს აქვს უფლება, რომ მიმართოს სასამართლოს და აქვს იმის უფლება, რომ მისი საქმე განხილულ იქნეს ღია სასამართლოს ფორმაზე და მიეცეს იმის საშუალება, რომ კანონმდებლობიდან ისარგებლოს მისი სავარაუდოდ დარღვეული უფლების აღდგენისათვის. Tasnișnaus granti miznobri obizgarășe. Nica Guaramia s-a neschit, ho-a martua gunta nertad opoziția s-a cacus. Capturile sunt obișnuite informații, s-a cacus și Didi Pulișe, modis recurs. S-a s-a martua sine arde ca să vei ogea his interese biznațiu s-a pe dispiră mohmede pe bistus. Pati eu ganțha de bitamis RTRT de istoria, medie și garțele bule informații rom, LGBT temis propagandistus, în tavar arhs granti de omgitsta. Nica Guaramia am gitsat som telecompanis mier mirebul grants, LGBT teme bis propagandastan capșirii arax, temas miznobri
მდგომარეობა არ გააჩნია. Ეს კი პოლიტიკური პარტიების დიდ ნაწილს კიდევ უფრო მეტ ეჭს და შეკითხვას უჩენს. Კეთი ზანთარაია უერთდება კურიერს, კეთი გისმენთ. Საპარლამენტო ოპოზიციის უმრავლესობა, ვისაც ჩვენ დღეს ეს საკითხი დაუსვით, რა თქმა უნდა, საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ნებისმიერ გრანტს სჭირდება მიზნობრიობა და მიზანი და შესაბამისად, როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციები თუ ფონდები გამოყოფენ დიდი ოდენებით თანხას, რა თქმა უნდა, ის განკუთვნილი არის კონკრეტული პროექტისთვის და კონკრეტული მიზნისთვის. თუმცა, ხელისუფლების ოპონენტებს კითხვები აქვს სწორედ მართო პარტიასთან, თუ რატომ ფიქრობენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომ ეს გრანტი და ეს თანხა მიმართული იქნება რამის წინააღმდეგ ან კონკრეტული საკითხების პროპაგანდისთვის. Მოდი რა ამ რეალურ საკითხებზე რას ხალხს აწუხებს, ჯერ გაქვს ამ პასუხი რა. Და აი ამ რაღაცა თემიდან, მთავარი პრობლემიდან გადახვევას თავისი ამ რაღაცა მისი რა გაუგებარი ქმედებებით ნუცდილობენ რა. Ამიტომ გეუბნებით, რომ ჩემთვის მთავარი საკითხი არის ის, რაც აწუხებს ხალხს. Гранти гаცა მიზნობრიობით რა თქმა უნდა არსებობს гранти რომელსაც არ აქვს მიზანი LGBT-ების პროპაგანდისტვის რომ гранти ვინმე გასცეს ეს არის აბსურდი ეს რომ მართლა პრობლემა იყოს შეიძლება ამ დღეს რატო არ გაახსენა ქართულ ძროხს არ შეიძლება კონსტიტუციაში ასეთი უხეში ჩარევები კონსტიტუციურ ნორმა და სტაბილურობა არის განსაზღვრელი დემოკრატიის гранти მიზნობრიობის გარეშე არ არსებობს ცხოვრებაში ბევრ гранტთან მქონია შეხება კაცების პროცესშიც მე ვიღე მონაწილეობა მიღების პროცესშიც კერძო სფეროშიც და სახელმწიფო სფეროშიც დეტალურად და კონკრეტულად ვერაფერს გეტყვით ლელოსთვის ამ საკითხში ყველაფერი ცხადიდან ათელია ჩვენთვის ქალი არის ქალი კაცი არის კაცი კონსტიტუციაში ჩანაწერი რომ ქორწინება ეს არის ქალის და კაცის ერთობლივი და ასე შემდეგ ეს არის ის კრედო ამოსავალი რომელიც უნდა დავიცვათ ოპოზიციის ამ პოზიციის მიუხედავად სახელისუფლებო პარტიაში აქვთ კონკრეტული კითხვები და ამბობენ რომ როდესაც საზოგადოებაში ჩნდება გარკვეული ეჭვი ამას სჭირდება კონკრეტული ახსნა და განმარტება. ხატია ახლა მაქსიმალურად შეეცდებიან საზოგადოებას არასწორი ინფორმაცია მიაწოდონ ამ მიმართულებით მაქსიმალურად შეეცდებიან რომ ხელოვნურად პროტესტი გამოიწვიონ თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ ქვეყანაში ყველა ადამიანის უფლებები მიუხედავად მათი არ სექსუალური ორიენტაცია იქნება ეს სარწმუნოება თუ სხვა მათო ყველა ადამიანის უფლებები ამ ქვეყანაში არის დაცული გრანტი მიზნობრიობის გარეშე არ არსებობს ვინაიდან მე ანგარიში აქვს გასაკეთებელი ნებისმიერ უწყებას იქნება ეს არასამთავრობო თუ სამთავრობო თუ ტელევიზია თუ ნებისმიერი სხვა ვინც მიიღებს გრანტს ამაზე რასაკვირველია ანგარიში უნდა წარუდგინოს გრანტის მომცებს ფაქტია რომ LGBT-ს მხარდაჭერისათვის გამოყოფილი გრანტი არის მნიშვნელოვანი ნაწილი იმ გრანტებისა რომელიც იქნება კონკრეტული ტელევიზიებისათვის გამოყოფილი და ამას დაგვანახეს პროცესი სწორედ პროცესელოდებიან ახლა სახელისუფლებო პარტიაში და მართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ რომ მათთვის საინტერესო არის და პირველ რიგში საზოგადოება სჭირდება კონკრეტული განმარტება იმასთან დაკავშირებით თუ რა საკითხების მოგვარებისთვის მის წინააღმდეგ ბრძოლისთვის ან პროპაგანდისთვის შეიძლება იყოს გამოყენებული დიდი ოდენობით თანხა რომელიც მიღებული აქვს ტელევიზიას და გამოყოფილი არის კონკრეტული ფონდიდან თუ საერთაშორისო ორგანიზაციიდან. Მადლობა კეთი ზანთარაია გვერთვებოდა შეფასებებით პირდაპირ ეთერში. Კომიტეტებში საარჩევნო კოდექსში ცვლილებაზე მსჯელობა დაიწყო. საუბარია საკრებულოს მაჟორიტარობის კანდიდატებისთვის დაწესებული 50%-იანი საარჩევნო ბარიერის გაუქმებაზე. ქართული ოცნების ინიციატივა დღეს რამდენიმე კომიტეტში განხილება. ცვლილებებს მხარს არ უჭერს ოპოზიცია. სხდომაზე იყო კამათი. პროექტით კოდექს ახალი მუხლი ემატება, რომელსაც პარტიას უფლება ექნება პარტიული სიის შედგენისას პარლამენტის წევრობის კანდიდატი საარჩევნო ოლქის ტერიტორიაზე რეგისტრებულ ამ მრჩეულთა დელეგატად განსაზღვრავს. ვაფასებ კაუნპროექტად თქვენ გეკითხეთ კი ეს არის საარჩევნო პროპაგანდისტული ამბავი მაჟორიტარული ოლქების თემა ბევრია ცოტა ბალანსი ეს სერიოზული თემებია მაგრამ ასე დაჩქარებული წესით დღეს უცებ ეს არასწორია ასე არ ხდება საქვეყნო საქმეების გადაწყვეტა 55-ში ეს
Ra. Კომპლექსი საქმეში. Კომპლექსი ხორ არის შე. Ra, ra, მითხარი, მისთვის ვაკეთებ და მითხარი, ჩახვედით წინასაარჩევნო ეთყობა მუსტანგით გაიკატავეთ. თქვენ გონიათ თუ იქ დელეგატს არ ჩავწერთ და ავტორიტეტები ვინც არიან იმაში, რა ქვია, რეგიონებში, მას არ გამოვიყენ, ყველა იქნება ჩართული. რო ტირანი არ დაბრუნდეს ამ ქვეყანაში. Რა, მართლა მერდები. ხეგანა ეს ცოტა გასაკვირი თორე ნამდვილად სხვაგან არ გამიგვერდებოდა. აი, ირაკლი, გავჩერდით. მე ბოდიში ხეთ ჩემი აღელვებისთვის, ბოდიში გიხდით ყველას. Semenelsas, Tamstresac, care e la șemtul și unde șevi naționat zona Soruba, Ratsarunda, Gamovali, Vitare Baripos. Țarma tebe susuro, cu alas, dar record, zaraz, o sise ikneba, samartliani, arceu nebies, ro arabi smieci, sașoale baru, șemdec, aese, gakal bebuli, nimie bitrakuia, arasam torbo organizație, bitascu nebit, șemdec, cu kuia, kira, unescohana. Განთავისუფლების სამინისტროსა და CESCO შორის მემორანდუმი გაფორმდა. Მხარეები ერთობლივ პროექტებს განახორციელებენ, რომლებიც ორიენტირებული იქნება თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის ხელშეწყობაზე. საზოგადოებისა და ამომრჩევლის ინფორმირებაზე. მხარეები აცხადებენ, რომ არჩევნების საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ჩატარებისთვის მნიშვნელოვანია მოქალაქეების, განსაკუთრებით კი ახალგაზრდების სამოქალაქო პასუხისმგებლობის ზრდის მხარდაჭერა. Ჩვენთვის განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროსთვის რა თქმა უნდა ერთ-ერთი პრიორიტეტია რომ ხარი დაუჭიროთ წარმატებულად არჩევნების განხორციელებას შესაბამისად როგორც ტექნოლოგიების დანერგვის და განვითარების ასევე საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის დათმობის ასევე ცნობიერების ამაღლების კუთხით რა თქმა უნდა ჩვენ აქტიურად და მჭიდროდ ვითანამშრომლებთ CESCO-სთან მემორანდუმის მიზანს წარმოადგენს რომ სათანადო ადამიანური რესურსებისა და ინფრასტრუქტურული მხარდაჭერის ინფორმაციის მიმოცლის ფარგლებში ჩვენ უზრუნველყოთ ერთობლივი პროექტების განხორციელება, რომელიც ორიენტირებული იქნება ამომრჩეველთა და საზოგადოების ინფორმირებაზე და ცნობიერების ამაღლებაზე. Რაც რა თქმა უნდა ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს, როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის და რა თქმა უნდა შესაბამისი სახელმწიფო უწყებების, რომლებიც მჭიდროდ თანამშრომლობენ საარჩევნო ადმინისტრაციასთან. UEFA-ს პრეზიდენტი საქართველოს პრემიერ-მინისტრს ევროპის 2024 წლის ჩემპიონატზე დასასწრებად გერმანიაში იწვევს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით ოფიციალურ წელში, რომელიც ირაკლი კობახიძემ ალექსანდერ ჩეფერინისგან მიიღო, ნათქვამია, რომ ჩემპიონატი 14 ივნისიდან 14 ივლისამდე 10 ქალაქში ჩატარდება. ერთიანობა ფეხბურთში, ერთიანობა ევროპის გულში, მოუთმელად ველი გერმანიაში თქვენი მასპინძლობის შესაძლებლობას. ვიმედოვნებ ერთად გავხდებით ამ ისტორიული მოვლენის მომსწმენი, აღნიშნულია UEFA-ს პრეზიდენტის ოფიციალურ მოსაწვევში. Თქვენ უაღმატებულებაო, ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ აქვს შესაძლებლობა UEFA-ს სახელით მოგიწვიოთ ევრო 2024-ის ჩემპიონატზე დასასწრებად UEFA-ს VIP პროგრამის ფარგლებში. ტურნირი, რომელიც გამოავლენს ევროპის მე-17 ჩემპიონ გუნდს მამაკაცთა შორის, 14 ივნისიდან 14 ივლისამდე 10 მასპინძელ ქალაქში გამართება. მას დაესწრებიან ფეხბურთის მოყვარულები მთელი ევროპიდან. UEFA-ს ევროპის ტურნირი ყოველთვის ბევრად უფრო მეტს ნიშნავს, ვიდრე უბრალოდ ჩემპიონატს. ეს არის მაღალი კლასის გუნდური თამაში და ფეხბურთის გამაერთიანებელი ძალის სეიმი. თქვენი დასწრება საქართველოს მიერ გამართულ მატჩებზე იქნება ამღირებულებების მიმართ თქვენი ერთგულების და ჩვენი საერთო რწმენის დადასტურება, რომელიც ასახულია ტურნირის დევიზში: ერთიანობა ფეხბურთში, ერთიანობა ევროპის გულში. მოუთმენლად ველი გერმანიაში თქვენი მასპინძლობის შესაძლებლობას. ვიმედოვნებ ერთად გავხდებით ამ ისტორიული მოვლენის მოწმენი. Რუსეთის თავდასხმა ამერიკელ დიპლომატებსა და EBI-ს აგენტებზე აკუსტიკური იარაღით. ამ შინაარსის ერთობლივ ცელ საგამოძიებო მასალას შპიგელი, ინსაიდერი და CBS-ი ავრცელებენ.
Ავე თავისკივილი გულისრევა, თავბრუსხვევა, ეს იმ სიმპტომების მცირე ჩამონათვალი არასაც აკუსტიკური იარაღის გამოყენება ადამიანებში იწვევს. სტატიაში ნათქვამია, რომ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის გერმანიაში, ჩინეთში, კუბასა და საქართველოში, ამერიკელი დიპლომატები რუსეთის სამიზნე გახდნენ. გამოძიების მიხედვით თბილისში შემთხვევა 2021 წლის ოქტომბერში მოხდა. თავდასხმა კი ამერიკის საელჩოს თანამშრომლის მეუღლეზე განხორციელდა. ზებგერითი იარაღით გამოწვეულმა ხმებმა მის ჯანმრთელობაზე სერიოზული გავლენა იქონია. უსაფრთხოების გამო საგამოძიებლო მასალაში მსხვერპლთა გვარები დასახელებული არ არის. გამოძიებით გინდება, რომ საერთო ჯამში აკუსტიკური იარაღი თავდასხმა 100-ზე მეტ ამერიკელზე მოხდა. მოსკოვის ამ მტკიცებს, რომ 22 მარტის ტერაქტი კიევს უკავშირდება. დანაშაულის კვალი უკრაინამდე მიდის, ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო აცხადებს. ტექსტში წერია, რომ ეს არ არის ერთადერთი ტერორისტული აქტი, რომლის კვალიც კიევამდე მიდის. უწყობა მოითხოვს უკრაინამ დაუყოვნებლივ შეწყვიტოს ტერორიზმის მხარდაჭერა და დამნაშავეები მათ გადასცეს. დამნაშავეთა შორის სახელდება უკრაინის უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელიც მას. მოსკოვი ყირიმის ხიდის აფეთქებაში ადანაშაულებს. Dronebit mitarasieri și gamtenise sa ocupați ძალებმა Nikopolis regiunze. Harkovis olkhshi rusetis jarma mizanshi sakhanzro samushelo gamqopileba amoiqo gandrgurebulia shenobis natsili. Apetkebebis moda Harkovshits dazianda shenobebi sheteba iqo Donetskzets dashavda 5 adamiani matchoris 1 mozardi. Oramde gaizarda Lvovis administratsiul shenobaze rusuli ptosani raketis dartqmis shedega dagobulta raodenoba. Matchelema nangroebshi kidev 1 tsxedari ipoves. Qual daibomba Sumis olkhis sasazgo dasakhlebebi. Bucha tragediidan ki Urița Elișe Suda. Zelenski bucea și moclului ucrainele bisxosovnăs. Pate în miembo. Oricele arăt, ce nu mă jariscați bă, ce nu mă halchma, Rusia ocupante bă, Kievi solkidan gazeves. Borodianka, Bucha, Irpeni, Gostomeli, Moschuni, Rob Zoli Sadgilebe. Treșcuen spati usmiva gept titioli matkani stali schmeva, suinț mașinidga, a sebe vinț ahla i brzuista mușaobs. Es auțilebat mautan stau isufleba s ucrainis hoela kalaksa de sopels romelic, ruset sursrom daie patronos. Madloba hoela suinț ucrainis guerdita. Omizat cabinet colaze maștaburi anti-samsarobo acția Israel și Ierusalim scucepși, atiate s-au bine demonstrate gaude. Este ni Netanya Huska de Dugmas, vadem de la Arciorevs, dar zeul obis gata usu clubis, își dau o neblu cum e de basit hol. Poliția Maxis monoțele obis neagnec scoliște au liga moirena. Wow, umzime și humanitarul crizisia Gaza și ceandat susim socle organizația și oara odobrom, irt cu iraze naclem droși, ancoaf și șimși lidei treba. Egupti sahan ce pomed disnobit Israel s-a dat hamașor, se sfârșește scote s-a dat zeul obis și etacme obis și să cap caido și mă pare că pe bigan ahta. Al-Shifa gahta Hamasis centraluri teroristuli shtabi, chveni dzalebis moulodneli mokmedebebis sizustit ganxortsielda. Mat mokles 200-ze meti teroristi, mat shoris uprosi metaurebi. Chven shevalt Rafahshi da gavanadgurebt Hamasis batalionebs, radgan Rafahshi shesulis gareshe gamarjveba ver ikneba. Stambuli, Ankara, Izmiri, Turketis adgilobriv archenebshi am khalakebshi opozitsiam gaimarjva. Turcetis taurma opozițiurma, Sahalho Respublicurma, partiam dit kalakheb și damagere beliga margeva moibava. Erdogan scolaze seriozul politicuri metoche Ekrem Imamoglu, Romelic Klaus Stambulis meris postoi grida, Kench Sandricepsom Khmebis, od Khmudza Tekusmeti procentis datului, Shemdegis Erdoganis candidat, milion ze metih mitchoknis. Zorod Imamoglu itleba Erdoganis taur concurentat Momovalsa prezidentul Arcenepsi, tu Erdogani Masimonatilo Basmirs. Ușinele Arcenepsi, Kokmis Masahlovam, regionul Martulebi, od Khmudza ert provincia Shevetchia. Biz de partimizin organlarında bu akşam Mosakhleoba izleva brzanebas da mititebebs da ara erti adamiani mtavrobam khalkhisgan miigo brzaneba rom ertpironuli martvelobis periodi dasrulda. Chveni respublika da demokratia amieridan mteli sistrapit tsin midis. 31 მარტი ჩვენთვის დასასრული კი არა გარდამტეხი მომენტია. ხალხმა გზავნილები პოლიტიკოსებს საარჩევნო ყუთების მეშვეობით გადასცა. პარტიაში გულწრფელად გავაანალიზებთ არჩევნების შედეგებს და თვითკრიტიკასაც თამამად გამოვხატავთ. შედეგები გვიჩვენებს, რომ ქვეყნის მასშტაბით ადმინისტრაციებში ადგილები დაუკარგეთ. ჩვენი ერის გადაწყვეტილებას პატივს ვცემთ. არ გამოვიჩენთ სიჯიუტეს და მათი ნების წინააღმდეგ არ ვიმოქმედებთ. 7 მოზარდი დაიჭრა ინდიანაპოლისში სროლის დროს. ინციდენტი ქალაქის ერთ-ერთ უბანში ადგილობრივ დროით ღამის 12-ის ნახევარზე მოხდა. სამართალდამცველები ადგილზე მას შემდეგ მივიდნენ, რაც სროლის ხმა გაიგეს. კონფლიქტი შეერღებულ არასრულწლოვნებს შორის მოხდა. დაშავებულები 12-დან 17 წლამდე ახალგაზრდები არიან. ერთი ბავშვის მდგომარეობა კრიტიკულია. დაპირისპირების მიზეზი უცნობია.
Four boys and three girls were injured. IMPD Chief Chris Bailey says it's time for the... on the weekends to deal with our issues, and yet this occurred. Სამშენებლო პროდუქტების ჩამონათვლას მომავალი წლიდან კიდევ 101 დასახელების პროდუქტი დაემატება. დადგენილებაში ცვლილება უკვე დამტკიცდა. პროდუქტს ბაზარზე ეკონომიკის სამინისტრო აკონტროლებს. დადგენილების ამოქმედებამდე უწყობის ბაზარზე ზედამხედველობის აგენტო ჭიდრო კომუნიკაციაში იქნება კერძო სექტორთან. იგეგმება საინფორმაციო ხასიათის შეხვედრები. 2025 წლის პირველ იანვრამდე სააგენტო გასცემს საჭირო რეკომენდაციებს სამშენებლო პროდუქტების ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნებთან შესაბამისობაში მოსაყვანად. Სააგენტოში დაგეგმილია საინფორმაციო შეხვედრების გამართვა ყველა ბიზნეს ასოციაციასთან თუ კლასტერთან, რომლის წევრების საქმიანობას დაკავშირებული არის სამშენებლო სექტორთან. მიეწოდებათ მათ ამომწურავი ინფორმაცია პროდუქტებზე, მათთან დაკავშირებულ საკანონმდებლო მოთხოვნებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ ბაზარზე დამხედველობის სააგენტო წლის განმავლობაში ჩაატარებს სარეკომენდაციო ხასიათის შემოწმებას ქვეყნის მასშტაბით, რაც გულისხმობს, რომ სააგენტო არ გამოიყენებს შემზღუდველ ღონისძიებებს, მიაწვის ეკონომიკურ ოპერატორს ამომწურავ ინფორმაციას ახალ საკანონმდებლო რეგულაციებთან დაკავშირებით და გასცემს შესაბამის რეკომენდაციებს. Აჭარის მთავრობამ ეკონომიკური საბჭოს სხდომა გამართა, განიხილეს წელს დაგეგმილი პროექტები და ბიზნესის ხელშემწყობი ღონისძიებები. 2023 წლის წინასწარი მონაცემებით აჭარაში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მაჩვენებლობა 96.2 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 64%-ით აღემატება. სხდომაზე საბჭოს წევრებმა ასევე განიხილეს 2023 წლის აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის შესრულების პარამეტრებიც. 2023 წელს ბიუჯეტის შემოსულობებმა 52 მილიონ ლარს გადააჭარბა. Საკმაოდ წარმატებული წელი ჰქონდა, ერთ-ერთი წარმატებული წელი უშუალოდ ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით, ტურისტული ნაკადების ზრდის თვალსაზრისით ერთ-ერთი წარმატებული წელი და გამორჩეული წელი იყო უშუალოდ დასაქმებულთა რაოდენობების თვალსაზრისით და სწორედაც ამან განაპირობა ის, რომ ერთ-ერთი უპრეცედენტო წელი იყო უშუალოდ საშემოსავლო გადასახადების შედეგად მიღებული შემოსავლების თვალსაზრისით. ბახტრიონის ქუჩის 30 ნომერთან დაზიანებული გზის აღდგენა მიმდინარეობს. მონაკვეთის სამშენებლო სამუშაოების დროს აზიანდა. ტერიტორიაზე მომშავე კერძო კომპანიამ გრუნტის დამჭერი კედელი გაამაგრა და შესაბამისი დასკვნას წარმოადგინა, რის მერეც საგზაო სამუშაოები დაიწყო. აღდგენის სამუშაოებს, რომელიც 10 დღეში დასრულდება, ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახური ასრულებს. დაიგება ასფალტის საფარი და მოწესრიგდება საგზაო ინფრასტრუქტურა. Პირველი რაც გაკეთდა, ეს არის დამჭერი კედლის მოწყობა და უკვე მუნიციპალური სამსახური შემოსულია ახორციელებს შესაბამის სამუშაოებს, თვის ბოლოს მთლიანად გზა აღდგენილი იქნება, მოწესრიგებული იქნება, გამწვანების კონძულიც გაკეთებული იქნება და ეს მოძრაობა პირველადი რაც იყო აღდგენილი იქნება, თვის ბოლოს ყველა სამუშაოები იქნება დასრულებული. კერძო კომპანიამ, რომელიც სამშენებლობას ახორციელებს, უზრუნველყო და გაამაგრა ეს ფერდი, კედელი, ასე ვთქვათ, რაც დაზიანდა მშენებლობის პერიოდში, წარმოადგინა შესაბამისი დასკვნა, რის შემდეგაც ჩვენ უკვე მოგვეცა საშუალება დავიწყოთ საგზაო სამუშაოები. უყურებთ კურიერ სამსაათზე, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებასა და საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრ ას12 შორის მემორანდუმი გაფორმდა. შეთანხმების მიზანი თანამშრომლობის გაღრმავება. ას12 მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებისა და თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით ტრენინგების ციკლს ჩაატარებს. სწავლებას სერვის პლუსსა და ეფექტურ კომუნიკაციაში ქუთაისის მესტიის ამბროლაურის და სამომავლოდ თელავის აეროპორტის თანამშრომლები გაივლიან. აღნიშნული თანამშრომლობა მიზნად ისახავს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის, მესტიის და ამბროლაურის აეროპორტის და მომავალში თელავის აეროპორტის თანამშრომლების სერვის პლუსის ტრენინგების ჩატარებას, ასევე სტრესის მართვა, პრობლემური სიტუაციების მართვა და სხვა ის სერვისები, რომელიც მგზავრთან ურთიერთობისას არის საჭირო. აღნიშნული თანამშრომლობა არის ჩვენთვის პრეცედენტული. მადლობა მინდა გადაუხადო ას12 და შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას ამ თანამშრომლობისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. დამზადებულია საქართველოში ამ სახელწოდებით პარტია ანა დოლიძე ხალხისთვის კამპანიას იწყებს. ანა დოლიძის განცხადებით წარმოება ქვეყნის განვითარების ერთადერთი საშუალებაა. პარტიის ლიდერი მიიჩნევს, რომ საქართველოს აქვს შესაძლებლობა გახდეს წამყვანი ინდუსტრიული ქვეყანა. ერთადერთი საშუალება, რომლითაც შეიძლება ჩვენი ქვეყანა ეკონომიკურად განვითარდეს და აქ სამუშაო ადგილები შეიქმნას,
არის წარმოების განვითარება. ისაც რასაც ჩვენ თავაზობთ საქართველოს მოსახლეობას, ეს არის საწარმო პოლიტიკა და სიამაყე წარწერით დამზადებულია საქართველოში.